Artim azri suaru adamianeb sağuna konde seksi da bolu bolu matkvevi nefti masoro. Zogeti vidre ksova savlov da mez moleulim konda da. Zata şori da armi trabahi arsat. Hoçat hoçi da meri ar davit da gavi treba. Vidru sa sakleci gada vedi. Ara nu rai sa ise gamo diso. Kitkos mei kit vaget evro vinme sukr zala ragatsa am seksi konde zaragat. Me zgavsi araperi ganvitskhadebia me vizaxi agar aris David Petreusis magaliti. Su uaxles sarsulidan 3 წლის წინ იყო თუ არ ვწდები. 4 ვარსკვლავიანი გენერალი, რომელსაც აქვს უზარმაზარი დამსახურება და შეიძლება ყველაზე ღვაწლმოსილი გენერალია ამერიკის ბოლო წლების მანძილზე. ეს კაცი გადააყენეს მხოლოდ იმის გამო, რომ თავის ბიოგრაფთან ჰქონდა რომანი. Araperi kankas iseti ram yarda uktseviya da miuxedao tamisa izulebuli gaxta gadamdgari qo da ram moudes moudes mizezat is ro mas saidumloebaze konda tsodoma romelit sheizleba gamshgavnebuli qo am kalbatonis khridan